თქვენ იმყოფებით სიუსამზარალულოში და დღეს უნაზესი და უგემრიელესი ვარენიკები უნდა მოვამზადოთ. ცომთან სანამ დავიწყებ ურთიერთობას, მანამდე აუცილებლად ვისუფთავებ ფრჩხილებს, იმიტომ რომ ყველაფერი იყოს წესის და რიგის დაცვით. ახლა ვამზადებ უნაზეს ცომს, 1 კილოგრამ ფქვილზე დაგვჭირდება ერთი ჩაის კოვზი მარილი, სამი სუფრის კოვზი ზეთი და ცხელი წყალი 400 მილილიტრი. ცომი გამოდის უნაზესი და უგემრიელესი. თქვენ თვითონაც ხედავთ ახლა როგორია. ცოტა ხანი დავასვენებ და შემდეგ უკვე დავიწყებ ფორმების გამოჭრას ვარენიკებისთვის. მე დავამზადე ხაჭოთი და ყველით. სასურველ ფორმებს თქვენ თვითონ გამოჭრით. მე გამოვიყენე თვითონ ვარენიკის ფორმის მისაცემი, ასე ვთქვათ, უფრო მარტივია ასე. ხაჭო გამოვიყენე საშუალო ცხიმით. და დამჯერეთ, ანუ ეს არის სასწაული, ძალიან ბევრი გამომივიდა და შემდეგ რა თქმა უნდა გავყინე კიდევაც და გარკვეული დროით გვეყო ოჯახის წევრებს. ეს არის მართლა უგემრიელესი რამ. ბავშვობაში დავბრუნდი. გემრიელად მიირთვით.